სახელმწიფო დაზღვევის ახალ პროგრამის შესახებ ესაუბრებოდა ჯანდაცვის მინისტრი დღეს გურჯაანის მოსახლეობა ზურაბ ჭიაბერაშვილი დასეტყვილ რეგიონში ჩავიდა. მინისტრი ადგილზე დაესწრო სასურსათო დახმარების პროცესს, რომელიც მთავრობამ სტიქიური უბედურების შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობისთვის გამოყო. ჭიაბერაშვილი მოგვიანებით გურჯაანსა და საგარეჯოში მივიდა იმ ოჯახებში მივიდა, რომლებიც ძლიერმა სიტყვამ განსაკუთრებით დააზარალა. მინისტრი დღესვე კოტეხის ღვინის ქარხანაშიც იმყოფებოდა, სადაც ამ ეტაპზე გლეხებისაგან სეტყვას გადარჩენილ ყურძენს იბარებენ. ხო უკვე ხო არის ყურძენი სეტყვამ მნიშვნელოვნად დააზარალა, ამიტომ ჩვენ ახლა ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ მისი დაწურვა შეიძლება ქარხნებმა ჩაიბარონ, ან გლეხმა დაწუროს და შესაბამისად ჩვენ აი ამ პროცესში დავეხმაროთ, გავაკეთოთ აგრეთვე სასურსათო დახმარება საიმისოდ, რომ შიში არ ქონდეს თითოეულ ადამიანს, დარჩა ოჯახი უკმაყოფილოდ. ვცდილობთ, რომ როგორმე ეს მოკრეფილი ყურძენი მაინც ჩავაბაროთ მთავრობას და სულ გადაყრილი რომ არ გამომივიდეს. ჩავაბარებთ როგორც შევძლებთ შეძლების დაგვარად, როგორც მთავრობას დაგვეხმარება კომპენსაციას გაგვიწევენ.